როცა ყურავს. ისურვებ ჯანმრთელობას ბედნიერებას სიხარულს. კიდევ გისურვებ ბევრ საჩუქარს. ხომ იცით საჩუქრები ვის მოაქ თოვლის ბაბუს? თოვლის ბაბუს საჩუქრები რო აერიოს და ჩემი საჩუქარი სხვას მოუტანოს. ასე რომ არ მოხდეს წერილი უნდა დაწერა და უნდა გააგზავნოს ლაპლად დიაში. ისე იმიტომ არის ყველა ბავშვის საჩუქარი როგორ ეტევა? მე არ ვიცი შენ. ახლა დავწები, მოვიფიქრებ და მერე კეთო. მანამდე კი სიმღერას გიმღერებთ ახლა. ახლა ჩემი მზესუმზირა გაიშლება და ჩემი სიმღერაც დაიწყება. ახალ წელს, ახალ წელს, საჩუქრებს.